დილა მშვიდობისა მეგობრებო, როგორ ხართ? ბედნიერ დღეს გისურვებთ. ეხლა მე უნდა გაგანდოთ დღეს თუ როგორ გამიცხადა იოტას მნიშვნელობა და ამ იდეით გამეყვიწა, რომ აუცილებლად უნდა გითხრათ, რას ნიშნავს იოტა. Tu da, când ai văzut ce a fost, ai linki, am linkse, da, postem ce mi videos, linki, romeze, ce ghizet, când ai văzut, da, nahot, sadat, smehusni, Tesla Scott, romlis mihedita, zanut, Tesla Scott, is mihedit, sami e kusit hra, am coț, husni, Lazares mi meșeobit, anu, Lazare are și ceni cartuli anbani, da, anbani, saidul meu, vis meșeobit, da. Nu mașin, ასეთ დასკვნამდე მიმიყვანა მე ლაზარემ, რომ ჩვენ საბოლოო ვერსია არის, ანუ საბოლოო პასუხი ამ კოდის არის ლასი უნდა ვცნოთ და ამის შემდეგ გაიღება ის კარი, რომლის იქითაც არის ჰე, ანუ ხეს მნიშვნელობაც იხსნება. Amis mere gaixneba, rodesat chven las vtsnot, amis mere gaixneba kari, romlis ikidas dgas khe, ae iota. Kho da im momentshi me ar vitsodi ras nishnos es kari he ae iota. Da iotas mishnolobats ar vitsodi ras nishnos, magra ai dges gamitskhada es iotas mishnoloba da ekhla unda gaaketo erti shedareba. Saradot adamianebs eseti ragats gvakhasiateps, rom chven qoveltvis ვეძებთ შედეგს და გვავიწყდება ის, რომ პროცესი, ანუ პროცესში როცა ვარ, ის უკვე არის შედეგი. Და ეს შედეგი, ხო, აი მაგალითად, ეხლა რასაც გაჩვენებთ და გადატანითი მნიშვნელობით უნდა გაიგოთ ეს ყველაფერი და პირდაპირ მნიშვნელობით არა, უბრალოდ გაჩვენებთ ეხლა ერთ პროცესს, ხო? Და მე აგიხსნით იოტას მნიშვნელობას, თუ რას ნიშნავს იოტას მნიშვნელობა. Ai, ეხლა მე გიკითხებით თქვენ, აქ არის მალინა, ხო? Ეს არის ერთ-ერთი ხე და აი აქ არის ერთი სიტუაცია, ხო? Ამ ნაყოფს, რომელიც უკვე მწიფია. Ავიღებ ეხლა მე და შევჭამ. Dar ნაყოფი დარჩა. Თქვენი აზრით რა მოხდა ამ პროცესში? Აი, თუ გაიაზრებთ რა მოხდა ამ პროცესში. Ვითომ არაფერი, ერთი სიტყვა ძალიან ადვილი რაღაც, ძალიან ჩვეული რაღაც, ეს ციფრი ნაყოფი ავიღე და შევჭამე და ის რომელიც არ არის ჯერ ციფრი დარჩა და ის არის პროცესში, ხო? Ციფე ნაყოფი უკვე აღარ არსებობს. Ის არის ახლა ჩემს მიცელში და მორჩა. Ჩო. Ჩემი აზრით იოტას მნიშვნელობაც სწორედ ეს არის, მეგობრებო. Თქვენ იცით იოტა როგორ იწერება, ხო? ესე მოდის, მე ერთ წრეს აკეთებს, გადაკვეთავს ამ წრეს და გაივლის და შემდეგ ისევ გრძელდება. Ეს იოტას მნიშვნელობა, რომელიც არის ნაყოფი ამ ხის, არის ჩვენი ცხოვრების გზა. Და არა მხოლოდ დაბადებიდან გარდაცვალებამდე, არამედ მანამდე და იმის მერეც. Აი, როდესაც ამის მნიშვნელობა ჩვენ შეგვიძლია ორნაირად ავხსნათ, პირველი მნიშვნელობა არის ის, რომ იოტას საწყისიდან, იოტას დასასრულამდე, ჩვენ გავივლით ერთ წრეს, დავიბადებით და გარდავიცვალებით. Მაგრამ იქ კიდევ არის ერთი მომენტი, როდესაც იოტა გაივლის წრეს, გადაკვეთის წერტილი აქვს და შემდეგ ის ისევ აგრძელებს სვლას და შემდეგ დასასრული აქვს, ხო? Პრინციპში ეს დასაწყისი და დასასრული არც არის დასაწყისი და დასასრული, არამედ ეს არის თითქოს პროცესი, რომელიც ხდება ყოველ ჯერზე. Და ამ გადაკვეთის წერტილში, როდესაც ჩვენ მივალთ გადაკვეთის წერტილამდე, არის ასეთი რამ. დაბადებამდე, ანუ იოტას საწყისი არის დაბადებამდე, გადაკვეთის წერტილში იწყება ჩვენი
დაბადება. Შემდეგ გავივლით ერთ წრეს. Გადაკვეთის წერტილამდე რომ მივალ, ისევ გარდავიცვლებით და შემდეგ ისევ გრძელდება ცხოვრება. Აი ეს არის მეგობრებო ის ნაყოფი, რომელიც უნდა შევიცნოთ სავარაუდოდ ჩვენ უფლისაგან, რომელიც ხდება ლასის მეშვეობით. Da, ჩვენ ვიცით რომ ლასი, ანუ ასოპკერა ლასი. Უკავშირდება ლასის არეს, ანუ ლაზარეს, ხო? Აი, ნახეთ, ასოპკერა ლასი არის ქართული ენა, სავარაუდოდ. Ქართული ენა, რადგან ის არის ლასი არის მხოლოდ ქართულ ენაში. Ანუ აი ამ სიტყვის ესეთი ამ ასოპგერის ესეთი გამოთქმა, რომელ ენასაც გამოთქვამენ, ეს არის ქართული ენა. ლასი აი არც ერთ ენაში, სხვა არც ერთ ენაში არ არსებობს. Არსებობს ელ და სხვა დასახელებები, მაგრამ ასოპგერა ლასი არ არსებობს ქართულ ენაში, სხვა ენებში. Როდესაც ჩვენ ენის მეშვეობით გავიგებთ ყველა იმ საიდუმლოებას, რომელიც ღმერთმა ჩვენ დღემდე მოგცა, ანუ ყოველპირველად ხო იყო სიტყვა და სიტყვა, რომ არ არსებობდეს ენა, არ იარსებებდა სიტყვა, ხო? ანუ ჯერ შეიქმნა ენა, შემდეგ და სავარაუდოდ ჯერ შეიქმნა ბგერა და შემდეგ შეიქმნა სიტყვა. Და ამ სიტყვას მოყვა მთელი ეს ენა, რამაც ჩამოაყალიბა კულტურა და ყველაფერი ის ცნობიერება, რაც ჩვენ გვაქვს და გვაკავშირებს ღმერთთან, ხო? როდესაც ახლა მე ეს მალინა შევჭამე, ის ნაყოფი, რომელიც უკვე მწიფია, აიღებს ღმერთი და მოწყვეტს მას, ხო? ანუ როდესაც ჯერ მწიფი არ არის ნაყოფი, ხო? ის კიდევ პროცესშია. როდესაც პროცესში ხარ, შენ გადიხარ მთელ შენ სასწავლო პროცესს, ანუ რაც გევალება რომ ისწავლო. თორე რომ დამწიფდები უკვე მერე, შეუძლიათ ადამიანებს აიღონ და შეგჭამონ. ხო მოდი, კანიბალებად ნუ ჩაგვთლიან. ანუ გადატანითი მნიშვნელობით იაზროვნეთ, გადატანითი მნიშვნელობით, რასაც ვამბობ, ეს პირდაპირ არ გაიგოთ. ანუ როდესაც ნაყოფი დამწიფდება, აი აქ გაივლის უკვე იმ გადაკვეთის წერტილს, ხო? გადაკვეთის წერტილს და შემდეგ იოტის გადაკვეთის წერტილს და შემდეგ იგი იმ სიტუაციაში აგრძელებს ცხოვრებას, რასაც ჩვენ ჯერ არ ვიცნობთ. ანუ გარდაცვალების შემდეგ. Და მანამდე ეს წრე, იოტას წრე, რომელიც არის აი ეს დასაწყისი, გადაკვეთა ამ ნაწილში ხდება და მერე გრძელდება ისევ, ხო? გადაკვეთის პროცესი არის სიკვდილის, დაბადებისა და სიკვდილის პროცესი. Და რა ხდება დაბადებამდე არ ვიცოდით, რა ხდება დაბადების მერე არ ვიცით. გარდაცვალების მერე არ ვიცით. ამიტომ ჩვენ გვაქვს დარჩენილი აი ეს წრე, რომელშიც ვართ და თუ დააკვირდებით ქართულ ანბანში, წრეს წარმოადგენს ო. ო, ანუ ასოპგერა ონი. ნახეთ, როდესაც წრეს წარმოადგენს ასოპგერა ონი, თქვენ გეცოდინებათ ალბათ ონის მნიშვნელობაც, ეს არის მზე. ონი არის მზე. და წარმოიდგინეთ, რომ ახლა არ გიგონოთ, რომ მზის თაყვანის მცემელი ვარ, მაგრამ ჩვენ ისევ და ისევ მივდივართ მზესთან, რომელიც არის ენოქის ახსნით. მზე მარტო თავისთვის არ არსებობს. მზე და მთვარე ისინი არიან ერთი ორგანიზმი, ამბობს ენოქი. ნახეთ, მზე ანათებს, ისინი არიან ერთი ზომის, აბსოლუტურად ერთი ზომის არიანო სიდიდით, მაგრამ მათი სინათლე არის სხვადასხვაო. დილამშვიდობისა დავით. სხვადასხვა, ანუ მათი სინათლე ერთი უფრო დიდია, ანუ მზის უფრო შორს გადის და მთვარემდე წუდება, ვიდრე მთვარის სინათლე და მთვარი არის მზის ანარეკლი. წარმოიდგინეთ, ეხლა თუ ჩვენ ასოპგერა იოტას მივყავართ მზემდე,
ჩვენ აქ ენოქის მეშვეობით გვეხსნება სხვა ინფორმაცია. ხო, აი კიდევ ერთხელ გავიაროთ. ასობგერა იოტა მიგუყანა წრესთან. წრე კიდე ჩვენს ქართულ ანბანში არის ონ. ონი კიდე ნიშნავს მზეს. მზე ნიშნავს ენოქის ახსნით რაღაცას, რასაც უერთდება მთვარე და მზე და მთვარეს არ გამოყოფს ენოქი, ანგელოზები არ გამოყოფენ, რადგან ისინი ერთ ორგანიზმად აღიქვამენ მზესაც და მთვარესაც. თუ კი მთვარე არიარსებებს, არიარსებებს მზეც, თუ კი მზე არიარსებებს, არიარსებებს მთვარეც. ასე რომ წარმოიდგინეთ, მზის ფუნქცია არის ის, რომ მას აქვს კიდე ერთი დამატებითი ფუნქცია, მისი ჩრდილი მხარე, რომელსაც ის ხან ანათებს და ხან არ ანათებს, ხან ჩანს და ხან არ ჩანს. ხო, დავით, ძალიან მაგარია, აი ეს ნახე რამ ყველა ინფორმაცია გამიხსნა ახლა ასობგერა იოტა. ქართული ანბანი, თუ ესე მაზროვნება შეგიძლია, ძალიან აირეებს გიხსნის, არ ვიცი. და როდესაც ახლა რას ვლაპარაკობდი, ნახეთ, მზე და მთვარე, რომელიც ერთი ორგანიზმიაო, არაც თუ დაყოფილი, ხო, ის ერთი ორგანიზმია და მთვარის შუქი, რომელიც ჩვენ გვანათებს და ხან ვხედავთ და ხან არა, გამომდინარეობს იქიდან, მზე რა მდგომარეობაშიც არის. თუ კი მზე არის ამა და ამ ფაზაში, ის ანათებს მთვარეს ამა და ამ ამდენჯერ, ამა და ამ და სიდიდით და ასე შემდეგ, იქ მთელი ახსნები აქვს ენოქს და ეს ჩემთვის რას ნიშნავს ახლა, მეგობრებო, იცით? მზე, ანუ რომელიც არის ჩვენი სასიცოცხლო წყარო, ხო, ის გვად ჩვენ მზე რო არ იყოს, ჩვენ ვერ ვიცოცხლებდით. ღმერთი რო არ იყოს, მზე ვერ იცოცხლებდა, ვერ იარსებებდა. მზე რო არ იყოს, ჩვენ ვერ ვიცოცხლებდით. ამიტომ ნახე, როგორ ჯაჭვური კავშირია ყველაფერთან. მთვარე რო არ იყოს, მზე არ იარსებებდა. აი, ყველაფერი ერთმანეთთან როგორ დამოკიდებულებაშია და ჩვენ ახლა მეცნიერები ასეთ რაღაცას აკეთებენ ხოლმე, რა, გამორიცხავენ ამ ერთობას და ცალკე გამოიკვლევენ თვარეს, ცალკე გამოიკვლევენ მზეს, ცალკე გამოიკვლევენ ადამიანს. ეს ისე არ ნახდებოდეს. ყველაფერი ერთ ურთიერთკავშირშია. ამიტომ მეცნიერებს ჯერჯერობით დეტალებში ყველაფერი ასმით, მაგრამ ერთობაში არაფერი არ ასმით ჯერჯერობით. და თუ კი ჩვენ აი ამ ღვთიური პოზიციიდან დავიწყებთ ხედვას, ის რომ ყველაფერი ურთიერთკავშირში დავაყენოთ და მერე განვიხილოთ ეს ყველაფერი, აღმოაჩენთ ერთ რამეს, რომ რომ არ იყოს მზე, რომ არ იყოს ღმერთი, არ იქნებოდა მზე. რომ არ იყოს მზე, არ იქნებოდა ადამიანი არანაირ სიცოცხლემ დედამიწაზე. რომ არ იყოს მთვარე, არ იქნებოდა მზე, ანუ არ ვიქნებოდით ჩვენც. რომ არ ვიყოთ ჩვენ, არ იქნებოდა ლასი, ხო? არ იქნებოდა ენა. ვის დაშირდებოდა ენა? ცხოველები საუბრობენ ის ვერბალური სიტყვით, გერებით აგებინებენ ერთმანეთს, მაგრამ მათ ენა არ შირდებათ. ამიტომ ლასი უნდა ვცნოთ. გვეუბნება ტესლას კოდი 369 ლაზარეს მეშვეობით. ლაზარე კიდე არის ქართულ ანბანში დამარხული ქართული ენა. ანუ ხვდებით, ნახეთ, რამხელა პროცესი გაიმართა უცბად. და ლასის ცნობა არის ეს, კიდევ იმას ბევრი ახსნები ექნება, დარწმუნებული ვარ, მაგრამ ეს ერთ-ერთი ახსნა არის, რომელიც აი საოცრებაა. ესლამ თქვა ამ კოდის მეშვეობით, ვინც ამ კოდს ამოხსნის, რას ნიშნავს ეს 369, ის იქნება სამყაროს ბრძანებელი, კი არა, მას ექნება ხელში სამყაროს გასაყები. და ჩვენ ვხედავთ, რომ ლაზარე ძალიან მაგრა ხსნის ამ კოდს. ანუ ლასის არე, ანუ ჩვენი ლაზარე, ქართული ენა, ქართული ანბანი ამ კოდს ხსნის საოცრად, ხო? მიუყავართ იოტამდე, რომელიც არის კარიჰე, კარიჰეს გავლის შემდეგ. იოტა არის ნაყოფი, რომელიც არის აბი ამ ხეზე. გადადით ჩემს ვიდეოზე, ამ ლინკზე შეგიძლიათ ნახოთ, აი ეს მოკლე ვერსია არის, ის ახსნილი მაქვს, თუ როგორ კარიჰე, აე, იოტა და მაშინ იმ მომენტში ერთი წლის წინ მოხდა, თუ არ ვცდები, ეს რო გამეხსნა, არ ვიცოდი რას ნიშნავს არც იოტა, არც კარიჰე, არც აე და აი თანდათან როგორ იხსნება, მეგობრებო, ხედავთ? დრო როგორ უმნიშვნელოა ამ შემთხვევაში. ხა მე რომ ეს დამევიწყებინა იმ მომენტში, რომ მე მაინც ვერ გავიკე და არ მაინტერესებს, აღარ მაინტერესებს,
მე ეხლა დღეს ვერ მივახწევდი იმ ცნობიერებამდე, ხო? მაგრამ ეს ცნობიერება ჩარჩა შემში და ვფიქრობდი, რომ ღმერთი ამას ერთ დროს გამიხსნის, როცა იქნება დრო. Და დღეს აი გამიხსნა ეს ერთი წლის მერე ეს ინფორმაცია და მადლობა უფალს, ეს თქვენს გაგანდეთ. Და ასეთი მეშვეობით ჩვენ გავიგებთ ცხოვრების საიდუმლოებებს, მეგობრებო. Ასეთი ანბანის მეშვეობით. Არი ფიქროს ახლა მე პირველი ვარ, ვინც ამოხსნა. ეს საერთოდ ცხოვრების სამყაროს კანონი ესეთია. ყველაფერი არსებობს უკვე. ყველაფერი ამოხსნილია. უბრალოდ შენამდე როდის მოაღწევს ეს წყარო, ამაზეა დამოკიდებული. მე არც პირველი ვარ და არც ბოლო, რომელმაც ეს ამოხსნა. ეს ყველაზე პირველად ამოხსნა ლაზარემ და ეს არის მისი დამსახურება, რომ მან გახსნა ეს ყველაფერი. მე ვარ უბრალოდ მედიუმი, ანუ ის მეშვეობა, რომლის მეშვეობითაც ერთ-ერთი შტო, რომლის მეშვეობითაც გაიხსნა ეს. ასევე რა თქმა უნდა ძალიან ბევრს აქვთ ალბათ ამოხსნილი და მისული არიან ამ წყაროს თავამდე. მაგრამ ჩვენამდე ჯერ არ მოაღწია ამ ინფორმაციამ. პირველი ვინც ამას გვეუბნება არის იესო ქრისტე. რო პირველად იყო სიტყვა, ხო? იესო ქრისტე მიგვანიშნებს მამაზე და მამა იყო სიტყვა და ასე რომ ყველაფერი არის, მეგობრებო. ნუ გიგონებათ, რომ ეს განვითარება ხდება ესე ხაზის მიხედვით. განვითარება არის იოტა. ძალიან ბევრი იოტა, ეს ხაზი ადის, განვითარება არის. ერთი და იგივე წრეზე დადის. შენ ამას ერთ მომენტში მიხვდები, ერთ მომენტში ვერ მიხვდები. და ასე შემდეგ. მაინტერესებს თქვენი დამოკიდებულება ამასთან დაკავშირებით, ამ აზრთან დაკავშირებით. მომწერეთ თქვენი აღმოჩენები, ქართული ანბანი, ლაზარე, ასომთავრული, ნუსხური, მხედრული, ყველა ერთმანეთს ხსნის. ეს შენ ერთი თუ გამორიცხე, ანუ ერთი თუ გამორიცხე, ვერ გაიგებ მათ მნიშვნელობას. ამიტომ სამივე უნდა იცოდე კარგად. ეხლა მე სამივე კარგად არ ვიცი, მაგრამ რაც მეხსნება ხოლმე, იმას გაგანდობთ, ხო? აი როგორც მეხსნება და რანაირადაც მეხსნება, ეხლა ბატონ ჯორჯაძეს ეს გახსნილი ჰქონდა ალბათ თავიდან ბოლომდე და ჩემთან ამიტომ მივედი მე ბატონ ჯორჯაძესთან, რომ ზუსტად იმას ხსნიდა, რაც მე მეხსნებოდა რა, ანუ იმას საუბრობდა. ამიტომ მესმოდა მე ბატონ ჯორჯაძეს ძალიან კარგად და ზოგი მას უწოდებდა ასობგერებში დაკარგულს, თუ რა ვიცი, ანბანში დაკარგულს და მე რახან მესმოდა და ვიცოდი, რომ ეს ნამდვილად ჭეშმარიტებაა, რასაც ამბობს. ამიტომაც მე მას ვაღიარებ როგორც ანბანის მამათ. ანბანის მამა არის ჯორჯაძე, მე ესე დავარქვი მას. აბა კარგად მეგობრებო. მინდა საყარელი ჩიტია ნახეთ. კარგად მეგობრებო, გისურვებთ ბედნიერ დღეს. სავარაუდოდ დღეს ბევრჯერ შემოვალ ლაივში, რახან ასე დაიწყო დღე.